მაგრამ სიუჟეტშიც კარგად ჩანდა, რომ ეს შესაძლებლობა მათთვის ძალიან ბევრ სირთულესთან არის დაკავშირებული. როცა საქართველოს, ესე ვთქვათ, ქართული ბიომეტრული პასპორტით ეს შესაძლებლობა გაცილებით უფრო მარტივად ხელმისაწვდომი იქნება ყველა დაინტერესებული პირისთვის, ამიტომ ეს ნამდვილად არის. თუმცა გარკვეული რეგულაციები ალბათ პასპორტის გაცემასთან დაკავშირებით მაინც უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ პასპორტის გაცემა გარკვეულ რისკებთან მაინც არის დაკავშირებული. არ ვიცი მეთანხმებით თუ არა, ყოველ შემთხვევაში სოციალურ ქსელში მე წავიკითხე ესეთი მოსაზრებები, რომ ნებისმიერ პირზე გაიცემა თუ არა ეს პასპორტი, როგორ მოხდება ამის რეგულაცია. ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, დასამუშავებელი, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ საქართველოს მოქალაქეს, ყველა საქართველოს მოქალაქეს, საქართველოს ბიომეტრული პასპორტის მქონე ნებისმიერ მოქალაქეს შესაძლებლობა ექნება ამ სიკეთით სარგებლობის. და ეს მოიცავს იმ ადამიანებსაც, რომლებიც დღეს მდგომარეობით სამწუხაროდ ცხოვრობენ საოკუპაციო ხაზს მიღმა. ძალიან დიდი მადლობა, იმედი ვიქონიოთ, რომ ეს ადამიანები დაინტერესდებიან და აქტიურად ჩაერთვებიან იმ პროცესში, რასაც ჩვენი ევროპასთან ინტეგრაცია ჰქვია. თამარ ხულორდავა გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. რეკლამა და რეკლამის შემდეგ კიდევ არაერთ საინტერესო თემაზე მოგვიწევს საუბარი, ასე რომ დაგველოდეთ. პასუხი დადებითია, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპის საზღვარი გაიხსნა. გადავკვეთოთ შენგენის საზღვარი. საქართველო ახალ რეალობაშია, გზა რომელიც საქართველომდე მოლდოვამ გაიარა. მოგზაურობა აუვიზოდ. იმედისტრო! სალამი კრიკოვადან! გოგი ოთხმეზურის პროტესტი. წარმოუდგენელი უსამართლობა მოხდა. გარდაცვლილის მამა მოსამართლეს უპირისპირდება. კვლევებს სასამართლო დარბაზიდან განთავისუფლეს. პროკურატურამ განაჩენი გაასაჩივრა. ჩემი შვილი არ არის დამნაშავე. ვინ არის დამნაშავე? ექსკლუზიური კადრები დამწვარი შენობიდან. მთელი ცხოვრება ამ ხალხმა რაც აგრუა იქ დევს ხალხო იქ. ორგრამიანი ცეპი მიკეთია ვერცხლის ყელზე. აი ეს დამრჩა. რატომ არ იყო უსაფრთხოების ნორმები დაცული სავაჭრო ცენტრში? გამქრალი ბავშვთა სამყარო. იმედის დრო კვირას 20 საათზე. დაინახო სილამაზე შენს თავში და წყალზე წვეთების ცეკვაში. იყო მსოფლიოს ნაწილი და თვლიდი მსოფლიოს შენად. გიყვარდეს საკუთარ თავთან საუბარი, დუმილიც გიყვარდეს მასთან. სიჩუმის უძვირფასესი წუთები ჩაი გრინფილდთან ერთად, როდესაც საკუთარი თავის გესმის. ჩაი გრინფილდი და ეუფლე ჰარმონიას. ახალ პამპერს აქვს სამი შემწოვი არხი, რომელიც სისველეს თანაბრად ანაწილებს. ნაკლები სველი ნარჩენებისათვის დილაობით. პამპერსი, სიყვარული, ძილი და თამაში. საქართველოში 3600-ზე მეტი ოჯახი ეკოლოგიური კატასტროფების გამო სასწრაფოდ განსახლებას საჭიროებს. ამ ოჯახებს სტიქიამ წაართვა უსაფრთხო საცხოვრებელი გარემო. მათ ჭირდებათ დროული სახელმწიფო მხარდაჭერა. მოითხოვე უსაფრთხო საცხოვრებელი გარემო. გსურთ მიიღოთ დამატებითი ინფორმაცია? მიმართეთ დემოკრატიის ინსტიტუტს. ტელეფონები 577 17 37 03 04 22 27 57 44. მაგთის ოფისებში შეარჩიეთ საყვარელი ადამიანისთვის Samsung-ის სმარტფონები თვეში 26 ლარიდან და მიიღეთ საჩუქრები. ერთი წელი მობილური ინტერნეტი, პაკეტი მარტივი 25, ულიმიტო საუბრით, ულიმიტო SMS-ებით და 1000 მეგაბაიტი ინტერნეტით. და სელფის ჯოხი, ერთად გატარებული დაუვიწყარი მომენტების დასაფიქსირებლად. საღებავი 4 და 20, ვინილი შპალერი 4 და 75-დან. ბრიკორამა გარანტირებულად საუკეთესო ფასები. წარმოიდგინე, რომ ნაბიჯს არ დგამდე წარმატებისკენ და ყველაფერს ასე ზერელედ აკეთებდე. საბედნიეროდ ამის გამოსწორება შესაძლებელია ერთი დაწკაპუნებით. გადადგი ნაბიჯი მაქ 3 ტურბოსკენ და მიიღე ახალი საპარსის შეგრძნება 10 გაპარსვამდეც კი. ჯილეტი საუკეთესოა მამაკაცებისთვის. ახლა Max 3 უკვე 25%-ით იაფია, ასე რომ შეგიძლიათ სცადოთ. Colgate-ს მიაჩნია, რომ თქვენი პირის ღრო უნიკალურია. კბილის მინალქარი ყველაზე მაგარი ქსოვილია ჩვენს ორგანიზმში. ღრძილები კი კბილებზე განხორციელებულ ყოველდღიური ზემოქმედების ძირითად დარტყმას თავის თავზე იღებენ. ამიტომაც ჩვენ შევქმენით კბილის პასტა Colgate Total-ი. ის სხვაგვარად მუშაობს. მისი უნიკალური ტექნოლოგია პირის ღრუს ზედაპირს 100%-ით ფარავს. აქტიურად იცავს მას 12 საათის განმავლობაში. ჩვენ გვჯერა, ჯანმრთელი პირის ღრო ჯანსაღი ცხოვრების საწინდარია. Colgate Total-ი 100% პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. Colgate-ი რეკომენდებულია სტომატოლოგების მიერ. თქვენ არასდროს იცით როდის დაგესხმებათ თავს ტკივილი. სწორედ ამიტომ კარგი იქნება თან გქონდეთ დექსალგინი. დექსალგინი გეხმარებათ ძვლებისა და კუნთების სხვადასხვა სახის ტკივილის დამარცხებაში. დექსალგინი, როდესაც ტკივილი გესხმით თავს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ვაუ! Head and Shoulders-ი? არა. მეგონა მხოლოდ ქერტლის საწინააღმდეგოა. საოცრად რბილია. ახალი Head and Shoulders-ი. სამაგი მოქმედების ფორმულა ასუფთავებს, იცავს და ატენიანებს. თმა 100%-მდე უქერტლო და მშვენიერია. რა ხდება მშვენიერო ქალბატონო? Head and Shoulders-ი კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესდა. ფინალური დასაჩუქრება ტექნობუმში. გაიტანე განვადებით 4G smartphone და მიიღე თანხა 200 ლარი ხელზე. იჩქარე, სანტამ ფულის დარიგება ტექნობუმში დაიწყო. ანდრო ცირეკიძე, ვეფხისტყაოსნის სეპირად ცოდნის კონკურსის გამარჯვებული. ია გელიტაშვილი, კასტინგის გამარჯვებული SMS-ის სწრაფად აკრეფაში. ანრო და ია ჩაერთნენ ექსპერიმენტში, რომ განახორციელონ ყველაზე გრძელი სატელეფონო ზარი და გაგზავნონ ყველაზე გრძელი SMS-ი. გამარჯობა ია, მზად ხართ? კი, მე მგონი მზად ვარ. მაშინ დავიწყოთ. რომელმან შექმნა სამყარო ძალითა მით ძლიერითა, ზეგარდმო არსნი სულითა ყნა ზეცით მონაბერი. არ ვიზგან გილარგეთ სარგის მოკლესა მას ენა დაუშრომელსა და ტარიელ მისსა რუსთველსა მისთვის ცხრემლ შეუშრომელსა. გრძელი სიტყვა ყოველთვის მოკლედ არ ითქმის. ჩაერთეთ ან დაპორტირდით JOCL-ში და 5 ლარიანი პაკეტი მეტი ეს-ის ჩართვისას მიიღეთ უსასრულო საუბარი JOCL-ში და უსასრულო SMS-ები საჩუქრად. PSP-ში ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასებია. ეს PSP-ს ბარათია. ამ ბარათით წამლებზე დამატებით 6%-იან ფასდაკლებას იღებთ. ხიმილებს აგროვებთ და მონაწილეობთ გათამაშებაში. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასებით. ნუ გადაიხდი ფულს იმაში, რაც ისედაც უფასოა. ახალი ტარიფი Freevolution-ი Beeline-ისგან. უფასო 100 წუთი ყველა ქსელზე, უფასო 100 მეგაბაიტი და უფასო 100 SMS-ი ყოველ თვე, მთელი ცხოვრების მანძილზე. ტარიფის ჩასართავად ჩამოტვირთე Beeline-ის აპლიკაცია ან ეწვიე ვებგვერდს freevolution.gz და ისიამოვნე უფასო კომუნიკაციით. ესპანური კაფელი 9.90-დან, ლამინირებული იატაკი 11.50-დან. ბრიკორამა გარანტირებულად საუკეთესო ფასები. მაგთის ოფისებში შეარჩიეთ საყვარელი ადამიანისთვის Samsung-ის smartphone-ები თვეში 26 ლარიდან და მიიღეთ საჩუქრები. ერთი წელი მობილური ინტერნეტი, პაკეტი მარტივი 25, ულიმიტო საუბრით, ულიმიტო SMS-ებით და 1000 მეგაბაიტი ინტერნეტით და სელფის ჯოხი ერთად გატარებული დაუვიწყარი მომენტების დასაფიქსირებლად. ეს არის ქრონიკა 8-ზე. არ ვიცით კიდევ რას იზამს ის ამ 4 წელიწადში, მაგრამ პრეზიდენტობის ორი კვირის თავზე დონალდ ტრამპმა მედიასა და მსოფლიოს იმაზე მეტი განსახილველი თემა მისცა, ვიდრე სხვა ლიდერებმა ლამის მთელი მათი მმართველობის დროს. თეთრი სახლის 45 ლიდერი განკარგულებების გაცემის რეკორდსმენადაც იქცა. ყურადღებას იქცევს მისი ყველა ქმედება, პოლიტიკური გადაწყვეტილებები, პროტოკოლური ნორმების დარღვევა, ოჯახური ურთიერთობები, ლექსიკა. ტრამპმა მსოფლიო ლიდერებს ერთგვარად როლებიც კი შეაცვლევინა. მაგალითად, ამერიკის პრეზიდენტი კედლის აშენებაზე საუბრობს, მაშინ როცა ირანის მმართველი პირიქით. ია შოთირიშვილმა გადაავლო თვალი ტრამპის ორკვირიან პრეზიდენტობას. I, Donald John Trump, do solemnly swear. ორი კვირის წინ ჯერ კიდევ ბიზნესმენმა დონალდ ტრამპმა ამერიკისთვის დიდების დაბრუნების პირობა კაპიტოლიუმის წინ საინაუგურაციო ფიცის დროს დადო. უკვე პრეზიდენტმა ტრამპმა კი მოვალეობის შესრულება თეთრი სახლის მასპინძლის სტატუსის ოფიციალურად მიღებისთანავე დაიწყო. პირველივე განკარგულება ჯანდაცვის პროგრამის ობამა ქეარის გაუქმება გახდა. მხოლოდ ამის შემდეგ მოაწერა ხელი ახალ ადმინისტრაციაში საკვანძო კადრების დანიშვნას. პირველად 50 წლის განმავლობაში მან პენტაგონის ხელმძღვანელის თანამდებობაზე სამხედრო პირი, ჯეიმს მეტისი დანიშნა. პირველივე სამუშაო დღეს შტატები ტრანსატლანტიკური პარტნიორობიდან გამოიყოფა.